როგორ გაგრძელდება ვითარება ახლო აღმოსავლეთში და რეგიონში და მოკლედ რომ შევაჯამოთ რას ველოდოთ ამ მიმართულებით? საინტერესო ღონისძიება იყო თავის შინაარსით. თუმცა რაღაც ვთქვათ, რომ რაღაც რითი გამოირჩეოდა და რაღაც კონკრეტული შეთანხმებები გაფორმდა და ვთქვათ რაღაც ესეთი უფრო იყო რაღაცა ესეთი საზეიმო შეკრება ხო რაღაცნაირი, როდესაც ვთქვათ ლიდერები რეგიონის და არა მხოლოდ რეგიონის დიდი მოთამაშეების, დიდი სახელმწიფოების ლიდერები შეიკრიბნენ ვთქვათ რაღაცა ამ ახალ რეალობაზე სასაუბრო თუ როგორ იმუშავებს ვთქვათ ის სამშვიდობო შეთანხმება, რომელიც გაფორმდა და რა შეიძლება იყოს წინ გამოწვევების სახით. და ამ თვალსაზრისით მართლაც ვხედავთ, რომ რეგიონი შეცვლილია, რადიკალურად შეცვლილია იმისგან, რაც ჰამასის თავდასხმამდე იყო 2 წლით ადრე. ძალთა ბალანსი არის აბსოლუტურად ძირეულად ამოყირავებული. როგორც ვახსენე, ირანის გავლენა და წინააღმდეგობის რკალი, რომელიც ერაყის, სირიის, ლიბანის გავლით წვდებოდა პრაქტიკულად ისრაელს და ისრაელის უშუალო საზღვარზე მისი ვთქვათ ამ რაღაცა შუბის წვერს და ავანგარდს წარმოადგენდა ჰამასი. ეს ყველაფერი ირანმა დაკარგა. სირია ჩამოიქცა, ხო ვთქვათ ეს ასადების სირია უბრალოდ, რომელიც 60 წლიანი მმართველობა იყო პრაქტიკულად, ხო ანუ 1967 წლის შემდეგ სირიას მართავდნენ ასადები და ეს პრაქტიკულად აღარ არსებობს, ეს ქვეყანა ინფორმით რაფორმითაც არსებობდა. აქ თურქეთის გავლენა უფრო დიდია. მიდის საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ რა ინტენსიურად მიდის საუბარი ისრაელსა და სირიას შორის ურთიერთობების ნორმალიზაციაზე და ამ ფონზე მოსაოდნელია, რომ რაღაც ესეთ მოკლევადიან პერსპექტივაში ისევ განახდება საუბრები ისრაელსა და საუდის არაბეთს შორის ურთიერთობების ნორმალიზაციაზე და დიდ სამშვიდობო შეთანხმებაზე, რაც იყო კიდეც მთავარი თემა ჰამასის თავდასხმამდე. აქედან გამომდინარე, უფრო ამ მიმართულებით წავა ალბათ რეგიონში მოვლენები ამ მიმართულებით განვითარდება მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში და ამ მიმართულებით უნდა ველოდოთ სიახლეებს, ვიდრე ვთქვათ რაღაცა ისეთ სიახლეებს, რასაც ბოლო 2 წლის განმავლობაში ვადევნებდით თვალს, თუმცა კიდევ ერთხელ ხო ანუ მომავლის პროგნოზირება არა მაინც პატიოსანი საქმეა და არავის არ შეუძლია ამის გაკეთება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაღაც საფრთხილე უნდა შევინარჩუნოთ, მაგრამ რეალურად დინამიკა და ვთქვათ რაღაცა ესეთი დათვლადი და ხელსასაყრელი რაღაც მონაცემები, რასაც გვეუბნება და ინდიკატორები, სწორედ ეს არის, რომ ვთქვათ რეგიონში რაღაცა ახალი დინამიკა იწყება, რომელიც უფრო ორიენტირებული იქნება თანამშრომლობაზე, ვიდრე გეოპოლიტიკურ დაპირისპირებაზე.